2015 2016 ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა 2014 წელს შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ინფორმაცია გამოითხოვა ადმინისტრაციული ხარჯების, მათ შორის თანამშრომლების პრემიებისა და დანამატების შესახებ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უარი განაცხადა ამ ინფორმაციის მოწოდებას. ამის შემდეგ მიმართეთ უკვე თბილისის საქალაქო სასამართლოს იმისთვის, რომ დაგვეცვა ჩვენი უფლება მიგვეღო ღია საჯარო ხასიათის ინფორმაცია. Მიუხედავად იმისა, რომ სამივე ინსტანციის სასამართლო მოიგეს, ორგანიზაციას შინაგან საქმეთა სამინისტროდან საჯარო ინფორმაცია ჯერ არ მიუღია. Საქმე კი უკვე ორი თვეა აღსრულების ეროვნულ ბიუროშია. ძალიან გაიწელა ხო, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ 2013 წლის მონაცემებს ვთქვით და ეხარია 2016 წელი, ანუ რეალურად როდესაც ესე იწელება დროში ეს პროცედურები, ინფორმაცია რომელსაც ჩვენ ვითხოვთ, კარგავს ყველანაირ მნიშვნელობას და ანუ ინტერესი აღარ არის უკვე საზოგადოებაში მის მიმართ. ორი წლის განმავლობაში ჩვენმა ქვეყანამ 27 ვალდებულება უნდა შეასრულოს, მათ შორისაა ინფორმაციის თავისუფლების კანონმდებლობის რეფორმა. 2014-2015 წლის ღია მართლობა საქართველოს სამოქმედო გეგმით საქართველოს ინფორმაციის თავისუფლების ახალ კანონზე მუშაობა დაევალა. კანონის მიზანი გამჭვირვალობის გაზრდა და კორუფციის რისკის შემცირება იყო. ქვეყნები ერთიანდებიან, რათა მოქალაქეებისთვის გაუმჯობესდეს საჯარო დაწესებულების გამჭვირვალობა და ანგარიშვალდებულება. გეგმის მიხედვით 2015 წელს კანონპროექტი უკვე პარლამენტისთვის უნდა წარედგინათ. კანონპროექტი ფონდმა ღია საზოგადოება საქართველო, ქართველ უცხოელ ექსპერტებთან და იუსტიციის სამინისტროსთან ერთად მომზადა. შემუშავებული ვარიანტი იუსტიციის სამინისტროს 2014 წლის შემოდგომაზე გადაეგზავნა. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ჩვენ ეს კანონპროექტი გავუგზავნეთ საერთაშორისო ორგანიზაციას, რომელიც აკეთებს ინფორმაციის თავისუფლების გლობალურ რეიტინგს, ანუ ის აფასებს მსოფლიოში თითქმის ყველა ქვეყნის კანონმდებლობას ამ მიმართულებით. ანუ პირველ ადგილზე არის სერბეთი და მეორე, იმ შემთხვევაში თუ მიიღებდა საქართველოს პარლამენტი ამ კანონპროექტს, მეორე ადგილზე იქნებოდა საქართველო. ჩვენი პოზიციაა, რომ კანონპროექტის მიხედვით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება ინფორმაციის კომისიონერის ინსტიტუტის შემოღებაა. ინფორმაციის თავისუფლების კომისიონერს ექნებოდა ბერკეტი, რომ მაგალითად დაეჯარიმებინა უწყებები იმისთვის, რომ ისინი იმ შემთხვევაში თუ კი ისინი დაარღვევდნენ საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობას. კანონპროექტში დაზუსტებულია მთელი რიგი ცნებები, მათ შორის იგეგმება ისეთი მნიშვნელოვანი ცვლილება, როგორიცაა სახელმწიფოს მონაწილეობით დაფუძნებული კომპანიების ღიაობა და იმ კერძო ორგანიზაციების ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა, რომლებიც საჯარო ფუნქციას ასრულებენ. სპეციალისტების თქმით, ეს ცვლილებები კორუფციასთან ბრძოლას გააიოლებდა. ეს კანონი მნიშვნელოვანია კორუფციასთან ბრძოლის კუთხით, რადგან კორუფციის პრევენციის საუკეთესო საშუალება არის გამჭვირვალობა და ანგარიშვალდებულება საჯარო სექტორში. ხოლო საჯარო სექტორში გამჭვირვალობის და ანგარიშვალდებულების უზრუნველყოფა შეუძლებელია, თუ ინფორმაცია არ იქნება ხელმისაწვდომი, საჯარო ინფორმაცია რა. ამიტომ ნებისმიერი კანონი, რომელიც აუმჯობესებს საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობას, შეიძლება ვთქვათ, რომ ხელს უწყობს კორუფციის შემცირებას საჯარო სექტორში. ოდესაც ქვეყანაში აფასებენ, როგორი არის ანტიკორუფციული კანონმდებლობა, პირველი რაც მოწმდება არის, როგორია ინფორმაციის თავისუფლების მარეგულირებელი კანონმდებლობა, იმიტომ რომ აქედან იწყება კორუფციის რისკი. თუ დაწესებულება არ გაძლევს საჯარო ინფორმაციას მის საქმიანობის შესახებ, იქ ცხადია ლეგიტიმური ეჭვი ჩდება, რომ აქვს ინტერესი ამ ინფორმაციის დამალვის. ინფორმაციის თავისუფლების კანონის მიღებაზე პასუხისმგებლობა იუსტიციის სამინისტროს ევალება. სამინისტრო, რომელმაც ინფორმაციის გამჭვირვალობის შესახებ კანონი უნდა გააუმჯობესოს, ინფორმაციის თავისუფლების განვითარების კვლევის მიხედვით 2016 წლის ყველაზე გამჭვირვალე სისტემად დასახელდა. კანონპროექტის შესახებ კომენტარი იუსტიციის სამინისტროსგან ვერც სტუდია მონიტორმა მიიღო. 2016 წლის მონიტორინგის შედეგად ყველაზე გამჭვირვალე უწყებად, დახურულ უწყებად პირველად დასახელდა იუსტიციის სამინისტროს სისტემა. ეს პირველი შემთხვევა იქიდან გამომდინარე, რომ წინა წლებში ძირითადად კონკრეტულ ერთ უწყებას ვაჯილდოვდით ხოლმე. ეს მაგალითად 2015-ში იყო ეკონომიკის სამინისტრო, 2012-ში იყო თავდაცვის სამინისტრო, მაგრამ წელს მთლიანად სისტემა დავასახელეთ, იმიტომ რომ სამინისტრომ და მის დაქვემდებარებაში ყოფნა 11-მა უწყებამ არც ერთმა არ გვიპასუხა ჩვენს მოთხოვნაზე. 350 საჯარო ინფორმაციის მოთხოვნა გავაგზავნეთ და ყველა დარჩა უპასუხოდ. გარდა ღია მართლობა საქართველოს სამოქმედო გეგმისა დაირღვა ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებებით. ასოცირების დღის წესრიგის მიხედვით კანონპროექტი ჯერ კიდევ წინა წელს უნდა დაწერილიყო, თუმცა სამინისტროს მიერ შემუშავებული ვერსია ჯერ არავის უნახავს. ჯერჯერობით არც ის არის ცნობილი, თუ როდის შეასრულებს ქვეყანა ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრ ვალდებულებას.
თავრობის განმარტებით მიდიოდა საერთაშორისო ექსპერტებთან კონსულტაცია, მათთან განხილვა ამ კანონპროექტის და ეს იყო დაყოვნების მიზეზი, ამიტომ ეს ვალდებულება გადმოვიდა უკვე 2016 წლის ასოცირების დღის წესრიგის შესრულების ეროვნულ სამოქმედო გეგმაში. გადავადება ერთხელ უკვე მოესწრო და არ არის გამორიცხული, რომ წელს კიდევ ერთხელ მოხდეს გადავადება.